კახეთში გლეხებს ატამი უფუჭდებათ ადგილობრივების მოსავლის ნახევარზე მეტის რეალიზება უჭირთ. ხელის გაყიდვას ხელს აზერბაიჯანის საბაჟოზე გაზელმა გადასახადებმა შეუშალა გადამყიდველი თითო კილოგრამ ატამზე საზღვარზე ერთ ლარსა და 20 თეთრ სიხთის. კახალი გლეხები ადგილობრივ და ცენტრალურ მთავრობას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ჩვენ ჟურნალისტი სულხან მესხიძე იმყოფებოდა გურჯაანში გლეხების პრობლემების შესახებ ფრთვად მისი რეპორტაჟიდან შეიტყობთ. ჯანში წელს ატმის უხვი მოსავალია. კლიენტის სიმცირის გამო გლეხებს ხილის გასაღება უჭირთ. 75 წლის ილო პაპას 800-იანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალი ბოლო 5 წელია 1 ჰექტარზე მოყვანილი ატამია. მას ეს გადამღებ ჯგუფთან ყოჩა შვილები აცხადებენ, რომ ატმის ფასი გასუწლებთან შედარებით დაბალია. მოსავლის რეალიზაციამდე ილო ყოჩა შვილი მეუღლესთან ერთად ხეხილის ბაღში სახელდახელოდ აგებულ ფიცრულში ცხოვრობს და შემწყიდველებს ელოდება. აი რეალიზაცია უჭირს, ფასები არ აქვს, წამლების ფასებში ვერ ავდივარ. რას წამლებს აჭირდება და ძალიან გუჭრის გაყიდვა. არავის არა აქვს ინტერესი ჩვენი ჭვილი გლეხობისა. და ისე ვიტანჯებით. აგე ამხელა საქონელია და გზაზე, ესე იგი ტყუილად განამბიჭები და შუამაზე ტირია, რომ ვერ გადის, ვერ იყიდება. ატმის მოსავლის რეალიზაციის პრობლემაზე ჩუმლაყის ბაზრის მოვაჭრეებით საუბრობენ. მათივე განცხადებით გასულ წელს მოსავლის დიდი ნაწილი აზერბაიჯანელ გადამყიდველებს მიჰქონდათ, თუმცა წელს 1 კილოგრამი ატმის განბაჟება 1 ლარი და 20 თეთრი გახდა, რამაც გადამყიდველების შემცირება გამოიწვია. დღეისთვის ჩუმლაყის ბაზრობაზე 1 კილოგრამი ატმის ფასი 10-დან 20 თეთრამდე მერყეობს. მოვაჭრეები ადგილობრივ და ცენტრალურ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. შაშანი 90 კაპიკა თავყიდით, 80 კაპიკა და ახლა კიდე 10 კაპიკა თუ კილო. 20 კილოიანი 2 ლარად წავიღებთ. აბა რა არის? არაფერი ფასი არ აქვს. გადასაყრე უყრით, ჯერ ხო იგრეთ იწევა და უყრით. არავინ არაფერს არ აკეთებს. კაცი შვილი არ მოდის ჩვენთან, არ გვეკითხება, აბა რა შესაქმეო. აი ესე დღეს ვიდგმებით. მოიტანთ. 3-4 დღე გვდგევართ, ვერ ავყიდით. რა უყოთ? ვერ უყრით. საზღურები ჩაკეტე. არატარენ. ფასები აუწიე. კილო ლარი და 10 თეთრი ღირსო გაიტანოი. ვინ წაიღებს? ესე იგი ჩვენ კიდე ზეწავიდე ეს ყველაფერი. კახეთის მუნიციპალიტეტში გადამამუშავებელი ქარხნების არარსებობის გამო მოსავლის სრულად რეალიზაცია შეუძლებელია, აცხადებს მუნიციპალიტეტის გამგებელი ჯონი ოსიაშვილი. მისივე ინფორმაციით პრობლემის მოსაგვარებლად შესაბამისი უწყებები უკვე მუშაობენ. ჯონი ოსიაშვილის განცხადებით მოლაპარაკება ასევე აზერბაიჯანის მხარესთან მიმდინარეობს. დაგებილია დღესდღეობით რუსეთის ბაზარი და აი ზუსტად ამან გამოიწვია. განმეორებითაც მიმართოთ აზერბაიჯანის მხარეს. ამ სამკვირის განმავლობაში ჯერჯერობით არ არის არ ჩანს ისეთი რომ დაუკლო გადასახადს. გამოსავალი არის რომ ალტერნატიული ბაზარი გაიხსნას. გურჯაანელი გლეხები აცხადებენ რომ თუ პრობლემა დროულად არ მოგვარდა, ისინი პროტესტის უკიდურეს ზომას მიმართავენ და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებენ.